ზოგი თურმე ჩაჭრილი იყო და ამობდა ფულები გასაიდუმლოებულია, არავინ არ ვიცი თუ ისინი რამდენი არ ვიღე. უკვე მე აღარ მინდა რომ გამოვიდე დებილად, დებილი გამოვიდე. აი ამ ყველაფერს რატომ მოხდა თქვენი განთავისუფლება? ვერ გეტყვის, გასაიდუმლოებულია ყველაფერი დღეისდღეობითაც. გამგებელი ძაღლის, მე არა ვარ დამნაშავე. გუჯა გიორგაძესთან ძალიან შეხლა შემოხლა მომიხდა ახლა და ძალიან მეტყუბე, იმიტომ რომ მე ასე მგონია და სოფელსაც ასე გონია რომ თავისი დეიდაშვილი შვილია. თქვენ თვითონ ვერ აგზნობთ რომ ესია? აქედან გამომდინარე ნაცნობეგობრობა, ნათესაობა. ნათესავებს გეტყვით იმდენი აქ სულ ნათესავები არიან, აბა ვინ არიან ხალხო? არ გავხსნიკარებს. თვითონ აი თბილისიდან ჩამოვიდნენ და მომისმინონ.